შეისმინნენ შენი უფალმან დღესა ჭირისა შენისასა, შემწე გეყავნ შენ სახელი ღმრთისა იაკობისი. მოავლინენ შენდა შემწე წმიდით მისით და სიონით გამო ხელი აღგიპყრან შენ. მოიხსენედ ყოველნი მსხვერპლნი შენნი და ყოვლა საწუველნი შენნი განაპოხენ. მოგეცინ შენ უფალმან გულისა ებრ შენისა და ყოველი ზრახვაი შენი აღგისრულენ. ვიხარებდეთ ჩვენ მაცხოვარებითა შენითა და სახელითა უფლისა ღმრთისა ჩვენისაითა ჩვენ გავდიდნეთ. აღგისრულენ უფალმან ყოველი თხოვაი შენი. აც გულისხმავ ყავ, რამე თუ აცხოვნა უფალმან ცხებული თვისი და შეისმინოს მისი ზეცით წმიდით მისით. ძლიერებით არს ცხოვრებაი მარჯვენისა მისისაი. ესენი ეტლებითა და ესენი ჰუნებითა, ხოლო ჩვენ სახელითა უფლისა ღმრთისა ჩვენისაითა ჩვენ ვხადოდით. იგინი შებრკოლდეს და დაეცნეს, ხოლო ჩვენ აღვდეგით და აღვემართენით. უფალო აცხოვნე მეუფე და ისმინე ჩვენი დღესა მას, რომელსა გხადოდით შენ..